ძალიან ვცდილობ, რომ ვიყო ფორმაში, იმიტომ რომ არ გახლავართ ისეთი ახალგაზრდა, როგორც ბევრი თქვენთაგანი. ვარ 56 წლის, ყველას აინტერესებს ჩემი ასაკი, ამიტომ პრინციპში რა აზრი აქვს, რომ დავმალო. და ამის შესახებ მე ხშირად მაქვს საუბარი, როგორ უნდა მოუარო თავს. მაგალითად, სწორი კვება, ვარჯიში, ნორმალური ძილი და დღის რეჟიმი, პოზიტიური განწყობა, ეს ყველაფერი ვიცით, რომ კარგია და ახალგაზრდა ასაკშიც კარგია, მაგრამ ახალგაზრდა ასაკში იმდენად კრიტიკული არ არის, რამდენადაც უკვე სადღაც 40 წლის ზემოთ. მოგვწონს თუ არ მოგვწონს, ჩვენ ვბერდებით, აქედან გამომდინარე ჩვენი ჯანმრთელობა კი არ უმჯობესდება, პირიქით, უარესდება როგორც ჯანმრთელობა, ასევე გარეგნობა, ასევე ფსიქოლოგიური მდგომარეობა და ეს მოითხოვს ძალიან დიდ ძალისხმევას, ძალიან ბევრ შრომას იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნელა დავბერდეთ. და წინა ვიდეოში მე გითხარით, როგორ ვიკეთებ მასაჟს. ეს ძალიან მეხმარება, რომ ეს შეშუპება და რაღაცა მომეხსნას. სახის კანის ფერიც უკეთესი მაქვს, შედარებით ბევრად უკეთესი და ამასთანავე უფრო კარგ განწყობაზე მაყენებს. მოკლედ, ეხლა გაგანდობთ კიდევ ერთ, რა ვიცი რა დავარქვა ეხლა, საიდუმლო ეს არ არის, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ესეთი რასაც მე ვაკეთებ იმისთვის, რომ ვცდილობ, რომ კარგად გამოვიყურებო და ეს არის Orthomol Beauty. სხვათა შორის არანაირ რეკლამას არ ვაკეთებ მართლა, იმიტომ რომ რა ვიცი, შეიძლება ეხლა ამას რო გავაკეთებ, მერე შემომთავაზონ რეკლამა მოეწონოთ, ეგ არ ვიცი. ვიტამინების კომპლექსი, რომელსაც მე ყოველ დღე თითო ბოთლს, აი ესეთი ბოთლია, ვსვამ, ძალიან გემრიელია, ეხლა ერთ ცალს მე დავლევ და შემადგენლობა აქვს არაჩვეულებრივი. სხვათა შორის მამაკაცებისთვისაც არის ესეთი ვიტამინების კომპლექსი, ეხლავე გაჩვენებთ. დავლიოთ. Orthomol Beauty for Men მამაკაცებისთვის. ესეც ესეთივე პატარა ბოთლებია, მსგავსი, ეს ქალებისაა, ეს კაცებისაა. ეხლა მე რომ ვნახე, ამას ჩემი მეუღლე სვამს და მე რომ ვნახე, სხვათა შორის ერთნაირი შემადგენლობა აქვს ორივეს. უბრალოდ, ნუ ეს ალბათ ესეთი მარკეტინგული ხერხია, რომ იყოს კაცის, იყოს ქალის, რომ ორივემ იყიდოს. და ეს ის შემადგენლობა, რომელიც სჭირდება ყველა ქალს და კაცს, განსაკუთრებით 40 წლის ზემოთ. რაც შეეხება შემადგენლობას, არის ვიტამინი E, ვიტამინი C, ბიოტინი, ცინკი, სელენი, კოლაგენ ჰიდროლიზატ, ჰიალურონი, ასევე ეს კარგია მოგეხსენებათ სახის კანისთვის, საერთოდ კანისთვის. კოენზიმ Q10 არის ზეითუნის ზეთის ექსტრაქტი, ჰიდროქსი ტიროზალი. ანუ არაჩვეულებრივი შემადგენლობა, უბრალოდ ძალიან მომწონს და ისეთი გემრიელია, რომ ერთს რო დავლევ დღეში ერთია საჭირო, ერთს რო დავლევ, მერე სულ მინდა მეორეს, მესამეს დავლიო, ნუ რაღაცნაირად ვითმენ.